ხარშის პროცესი მიმდინარეობს აი ამ რეზერვუარში სხვადასხვა ხანძლების მიხედვით გამომდინარე რუდის სახეობიდან და შემდეგ ხდება უკვე მიღებული მასის გადატანა ეგრეთ წოდებულ ცენტრიდანულ რეზერვუარში ყარი ნაწილაკები კიდევ უფრო დარჩენილ მასში ამ ქარხანაში სადაც 400 ადამიანია დასაქმებული შესაძლოა კადრების შემცირების საფრთხე გაჩნდეს. მიზეზი ლუზი აქციზის 50%-ით გაძვირებაა. მთავრობა რეგულაციას ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ხსნის. ლუდის მწარმოებელი ქართული კომპანიების ნაწილი კი ამბობს, რომ ისინი გარკვეული ზირთულების წინაშე დგებიან. აზრის შემცირება ნიშნავს მოხმარების შემცირებას, ჩვენ გაგვიჩნდება ზედმეტი უფუნქციო დანადგარები, უფუნქციო მუშახელი და ნუ შეძლების დაგვარად შევეცდებით, რა თქმა უნდა, რომ ეს ნაკლებად კინეულად აისახოს ჩვენს თანამშრომლებზე, მაგრამ სავარაუდოდ ალბათ ესეც გარდაუვალი იქნება. აბსოლუტურად დარწმუნებულები ვართ, რომ ნებისმიერი მთავრობა, რომელსაც აქვს რამე ამბიცია ეროვნულობაზე, რომ იცოდეს მთელი ვითარება დარგის, დარგს, რომელსაც აქვს 97%-ამდე ადგილობრივი წარმოების ესეთი დამახასიათებელი, ასე არ მოექცეოდა. ასე არ გაუზრდიდა 50%-ით აქციის და ამას არ გაამართლებდა აბსოლუტურად ზედაპირულად ევროკავშირის მოთხოვნებით, რომელიც ნამდვილად არ არის ასე. ლუდის მწარმოებელი ქართული კომპანიები ამბობენ, რომ ლუდის აქციის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი გადასახადი საქართველოსია. ის 100 ლიტრზე 18.500 ევროს შეადგენს, რაც ხელშეკრულებაში გაწერილ ვარდებულებთან შედარებით დაახლოებით 10 ევროთი მაღალია. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ აქციზის დას არანაირი კავშირი არ აქვს ასოცირების ხელშეკრულებასთან, ეს არ არის ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნა. უფრო მეტიც, ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი დანართით, ეს არის ევროკავშირის საბჭოს დირექტივა, ითვალისწინებს მინიმუმ აქციზურ მარკას, რომელიც არის დაახლოებით სტანდარტულ ლუდზე 8.5 ევრო. დღეს საქართველოსში უკვე გვაქვს დაახლოებით 18 ევრო. საბოლოო ჯამში 12 ევროპულ ქვეყანაზე უფრო ძვირი აქციზი გვაქვს და ის გადაწყვეტილება, რომ ეს ყველაფერი კიდე 50%-ით უნდა გაიზარდოს და გახდეს 20 ევროკავშირის წევრ ქვეყანაზე უფრო ძვირი აქციზი, ხო, აბსოლუტურად არაადეკვატურია ადგილობრივ წარმოებასთან დაკავშირებით. ლუდის კომპანიების პრეტენზიებს არ ეთანხმებიან ხელისუფლებაში. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ კომპანიებთან ინტენსიური მოლაპარაკებები მიმდინარეობდა. აქციის გაძვირებას მრავალი ფაქტორი აქვს, აქციის ზოგადად არის არაპირდაპირი გადასახადი და მას გარდა იმისა, რომ აქვს ფისკალური ეფექტი, აქვს ასევე სხვა ტიპის მარეგულირებელი ეფექტი. გარკვეული კომპრომისების მოძიება მოხდა, კერძოდ 100%-ის მაგივრად აქციის და შემცირდა 50%-ამდე, ასევე გარკვეულწილად მოხდა გადავადება. ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება საქართველოს ხელისუფლების კანონმდებლობის ჰარმონიზაციას თხოვს, მათ შორის ალკოჰოლურ სასმელებსა და თამბაქოს აქციზის გადასახადის ნაწილში. ამ სფეროში მოქმედი ევროპული დირექტივის შესასრულებლად საქართველოს სამწლიანი ვადა აქვს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ამ ეტაპისთვის ქვეყანა ვარდებულებას ასრულებს და აქციზის გაძვირება ადგილობრივი წარმოების შეფერხებას გამოიწვევს. პროპრომ აქციზის გაზრდის გადაწყვეტილება არ არის სასურველი ლუდის ინდუსტრიისთვის, რადგანაც ლუდი არის პროდუქტი, რომლის ფასის გაძვირებაც ნეგატიურად აისახება ზოგადად ინდუსტრიის გაყიდვებზე. ეს არის ლუდის ინდუსტრიაში ძირითადად მოქმედებენ ადგილობრივი კომპანიები და 95%-15% არის ადგილობრივი წარმოება. ამიტომ თუნდაც ის ფისკალური ეფექტი, რომელსაც ფინანსთა სამინისტრო ელოდება ლუდის გაძვირების შედეგად, ეს არის სადღაც 20 მილიონი ლარი, მე ვფიქრობ ამ ინდუსტრიის ზრდის შეფერხებით შეიძლება დაკომპენსირდეს. ქარხანა, რომელიც აწარმოებს ლუდს, ის ჩაიჯოჯოს, იმიტომ რომ ფასის სეგმენტაცია გაღმავდება, გაზურდება მისი პროდუქცია. ეს ხდება კრიზისულ პერიოდში, როცა მოხმარება მცირდება ესედაც და ამ დროს ჩვენ კიდე ზეწოლას ახორციელებთ ფასებით მოხმარებაზე და შედეგად მივიღოთ იმას, რომ შემცირდება წარმოება. საქართველოს პარლამენტმა აღნიშნული ცვლილება საგადასახადო კოდექსში უკვე შეიტანა. მისი ამოქმედება 1 მარტიდან იგეგმება. პროექტის თავდაპირველი ვარიანტი აქციზის 100%-ით გაზრდას ითვალისწინებდა, თუმცა საბოლოოდ ის 50%-ით გაძვირდა. ლუდის კომპანიები საქართველოს პრემიერს საკითხის შესწავლისკენ მოუწოდებენ.